რუსეთის პირველი დიპლომატის გზავნილების არჩევნად არც მინისტრთა კაბინეტში მთავრობის წევრები დიალოგის ალტერნატიულ ფორმატს ართახდებიან. ის საერთაშორისო ფორმატები, რომელიც არსებობს, ფიქრობთ, რომ სწორედ ამ ფორმატების ფარგლებში უნდა მოხდეს დიალოგის გაგრძელება, პირდაპირ დიალოგის ფორმატი ამ ეტაპზე გამორიცხულია. ვაწყდებით გარკვეულ პროვოკაციებს, ვერ ხედავთ ვერანაირ შემხვედრნაბიჯებს, რომელიც იქნებოდა მიმართული იქითკენ, რომ გაზიარებულია საქართველოს ხედვა რეგიონში სტაბილურობის მშვიდობის უზრუნველსაყოფად.